სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოლკლორული ანსამბლი თამარიონი გალა კონცერტისთვის ემზადება. 20 წლის იუბილეს ჯგუფის წევრები 14 მაისს აღნიშნავენ. მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენაზე თამარიონის პირველი და მომდევნო თაობის წარმომადგენლები ხალხურ სიმღერებს შეასრულებენ და მაყურებელს ანსამბლის შექმნის ისტორიას გააცნობენ. ღონისძიებისთვის მზადება უკვე მიმდინარეობს. თამარიონის წევრები ხელმძღვანელთან ერთად რეპეტიციას სრული დატვირთვით გადიან. ამ დროისთვის ანსამბლი რესპუბლიკური და საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატია და მრავალგზის გამარჯვებული. გასვლითი ტურებისა და საუნივერსიტეტო ღონისძიებების გარდა იგი მონაწილეობას ახალციხეში განხორციელებულ თითქმის ყველა ღონისძიებაში იღებს. როგორც მისი ხელმძღვანელი ზაზა თამარაშვილი აღნიშნავს, თამარიონი 1994 წელს უნივერსიტეტის რექტორის მერაბ ბერიძის ინიციატივით შეიქმნა. თავდაპირველად მასში 14-მდე გოგონა მღეროდა. შექმნიდან 1 წლის შემდეგ 1995 წლის 18 მაისს მაშინდელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ივანე ჯავახიშვილის სახელობის მესხეთის ფილიალის სააქტო დარბაზში მათ პირველი სოლო კონცერტი გამართეს, სადაც 20-ზე მეტი სასიმღერო ნომერი იყო წარმოდგენილი. არ დარჩენილა საქართველოს მასშტაბით დიდი სცენები, სადაც თამარიონი არ გამოსულა. ეს იქნება ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენა, ეს იქნება ფილარმონია, ეს იქნება სპორტის სასახლე, ეს იქნება საქართველოს სხვადასხვა კუთხეები, ბათუმის თეატრის სცენა, რომელშიც ძალიან ხშირად ჩავდიოდით, ასევე ქუთაისში, თელავში. ყოველწლიურად გვიწევს ჩასვლა არტგენის ფესტივალზე, სადაც წარმოადგენთ ხოლმე ჩვენ კუთხეს და ჩვენ სიმღერებს. და ვფიქრობ, რომ ძალიან ესეთი აქტიური ცხოვრებით ვცხოვრობთ ჩვენ. საკმაოდ დიდია გავლილი გზა და ვფიქრობთ, რომ რაღაც გარკვეულწილად მოხდება ასახვა ამ ჩვენი ცხოვრებისა, ამ ჩვენს საღამოზე. და იქნება ძალიან საინტერესო მომენტები, ასევე ჩვენ ანსამბლთან დაკავშირებით არაერთხელ სატელევიზიო გადაცემა გაკეთებულა, მრავალ ადამიანს მოუქცევია ჩვენი ანსამბლისთვის ყურადღება და ვფიქრობ, რომ ეს ასახული იქნება ამ ჩვენ საიუბილეო კონცერტზე. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს წარმოგიდგენთ კიდევ ერთ პროფესორს, ბატონ ნუჩა ბლუაშვილს. მოგესალმებით ბატონ ნუჩა, ჩვენი პირველი კითხვა ასეთია. ბატონ ნუჩა, რამდენი წელია, რაც ახალციხის უნივერსიტეტში მუშაობთ? ახალციხის უნივერსიტეტში მე 93 წლიდან დავიწყე მუშაობა, მაშინ როცა ჩემი საგანი, მაშინ პოლიტოლოგიას ვკითხულობდი, უკვე მესამე კურსიდან იკითხებოდა და მესამე კურსელები გაჩნდნენ ახალციხის უნივერსიტეტში. მე და მერაბ ბერიძე სტუდენტობის მეგობრები ვართ. მაშინვე შემითანხმდა მერაბი, როგორც კი უნივერსიტეტს დაჭირდებოდა, მე თქვი რომ მზად ვიყავი ჩემი ხარისთვის ყველაფერი გამეკეთებინა და როგორც კი დაჭირდა, მის მერე აქავარ მცირეოდენი შესვენებით, როდესაც სხვა თანამდებობებზე მუშაობდი სასკოლო ოლქის სამმართველოს უფროსთან განათლების სამინისტროში, პატარა შესვენება მქონდა, დანარჩენ დროს აქ ვასწავლია.
როგორც ვიცი, თქვენ გაქვთ სამეცნიერო ნაშრომები და რას გვეტყვით ამის შესახებ? ჩემი სამეცნიერო ინტერესების სფერო არის საქართველოს უახლესი ისტორიის პერიოდი და მაჰმადიანი მესხების პრობლემატიკა თავიდან ბოლომდე ამის თაობაზე საკმაოდ ბევრი მაქვს ნამუშევარი მესხეთის სახელოვანი შვილები ასე ეწოდება წიგნს რომელიც ქართულ და რუსულ ენებზეა და რომელიც განკუთვნილია სწორედ იმ მაჰმადიანი მესხებისთვის რომლებიც ბრუნდებიან აქ რათა ისინი გაეცნონ ნამდვილ ჭეშმარიტ ისტორიას თავისი ხალხისას და მიიღონ სწორი შესაბამისი გადაწყვეტილება მათ აქვს ძალიან მცდარი წარმოდგენები საქართველოს თავიანთ ისტორიაზე როცა ისინი მოდიან ფიქრობენ არიან მაჰმადიანი თურქები მაგრამ როცა ეცნობიან ნამდვილ ისტორიას მათ ცნობიერებაში ხდება გარდატეხა ისინი იბრუნებენ ქართულ გვარებს და ქართულ ცნობიერებას აი ამ მიმართულებას ეხმარება ის ჩემი წიგნის და არა მარტო ის არამედ ბევრი სტატიაც ამავე დროს ჩემი წიგნებიდან აღნიშნავ საქართველოს ისტორიის პერიოდს 87-დან 93 წლის ჩათვლით ეს არის მონოგრაფიული გამოკვლევა რომელიც ამ პერიოდს განსხვავებული კუთხით მანამდე არსებული ლიტერატურიდან ასახავს და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ამ პერიოდის კვლევაში 30-იან წლების რეპრესიებზე მაქვს ძალიან ჩემი აზრით საყურადღებო გამოკვლევა და ამ შემდეგ მუშაობთ თუ არა ამჟამად ახალ წიგნზე ამჟამად მე ჩემი ამოცანა 97 წლიდან დაწყებული ისტორია 93 წლის ჩათვლით გამსახურდიას სიკვდილით, გარდაცვალებით თუ თვითმკვლელობით დავდება და 2003 წლამდე ისტორია დავწერო, მოვიტანო აქამდე დანარჩენი პერიოდი და ამ პერიოდზე შეიქმნას ფუნდამენტური მონოგრაფიული გამოკვლევა. არის ცალკეული რაღაც ნარკვევები, მაგრამ არა ისეთი, რომელიც მთლიანობაში ერთ სტრატეგიულ ხაზს ასახავდა და ასახავდეს და ჩემი გამოკვლევა სწორედ ასეთი მინდა რომ იყოს. ახლა ინტენსიურად მუშაობ მასალების მოძიებაზე პერიოდული პრესა არის ძირითადად არის სხვა მასალები რომლებსაც ვკრებ და შემდგომ ეტაპზე ალბათ ამას დაჭირდება ფიქრობ 2 წელი მაინც რომ ეს ამ გამოკვლევა მიიღოს დასრულებული სახე. რამდენად საინტერესოა თქვენთვის ამ რეგიონში მუშაობა? ეს რეგიონი ჩემი რეგიონია, მე აქ დავიბადე, 17 წლამდე აქ ვიზრდებოდი. აქ არა მარტო უნივერსიტეტში მუშაობდი სამხარეო აპარატშიც 1 წლის განმავლობაში, შემდეგ 5 თუ 6 წელი მუშაობდი სასკოლო ოლქის სამმართველოში და ძალიან საინტერესო პერიოდი, ძალიან მძიმე პერიოდი მუშაობისათვის, ამავე დროს ძალიან საინტერესო. სამმართველოში მაგალითად ჩემს წინაშე მივედი თუ არა 3 ძირითადი ამოცანა დაისვა. ეს პირველი იყო უაღრესად კორუმპირებული ატმოსფეროს განმუხტვა, რომელთაც მოწამლული იყო მთელი განათლების სფერო რესპუბლიკაში და არც ჩვენი რეგიონი იყო გამონაკლისი. მეორე იყო ქართულ საგანმანათლებლო სივრცეს მოწყვეტილი ახალქალაქისა და ნინოწმინდის რაიონების დაბრუნება ქართულ სივრცეში. ისინი მთლიან გაყვალული ჰქონდათ გზა გიომრისკენ და ერევნისკენ, იქიდან ჩამოქონდათ ყველაფერი. ჩვენი სამინისტრო ვერ კონტაქტობდა მათთან და აი ამ პერიოდიდან დაიწყო ეს ამოცანა და მესამე ამოცანა იყო ქართული ენის სწავლების გაუმჯობესება არაქართული ენა სკოლებში, პირველ რიგში სომხურ სკოლებში. ამ ორი ამოცანიდან, ბოლო ორი ამოცანიდან ორივე მეტნაკლები წარმატებით იქნა გადაწყვეტილი, ძალიან კარგი ურთიერთობა დამყარდა ახალქალაქთან, ნინოწმინდასთან. ასევე როცა მე დავიწყე
ქართული ენის სწავლების პროგრამის განხორციელება 38% იყო ქართული ენის მასწავლებელთა შორის არაქართულ სკოლებში უმაღლესი განათლების მქონე. მე რომ დავტოვე, უკვე 62%-მდე იყო დღეს გაცილებით უკეთესი მდგომარეობა არის ამ მიმართულებით. 14 სკოლა იყო ისეთი, რომელშიც საერთოდ არ ისწავლებოდა ქართული. არ გაუვლია, ასე ეწერათ ატესტატში. იქ ყველგან ქართული ენის მასწავლებლები გავაგზავნეთ და мотивაციაც ეხლა დღეს გაცილებით მეტია ახალქალაქში, ნინოწმინდაშიც, ხოლო ახალციხეში ორი რუსული სკოლიდან ერთი ფუნქციონირებს და ისიც სულ ზღაპავს, სულ 190 მოსწავლე ყავს რუსულ სექტორზე. ეს იმის ნიშანია, რომ ქართულისგან მობრუნება ნელ-ნელა ხდება ყოველგვარი ძალდატანების გარეშე, ნებაყოფლობით და ეს პროცესი ასეც უნდა გაგრძელდეს. არანაირი ძალდატანება აქ არ შეიძლება. ამდენად ჩემთვის ეს მშობლიური რეგიონია, მშობლიური რაიონია და ორი თან საქართველოს ისტორიისთვის მესხეთს განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია, როგორც ჩვენი სახელოვანი მეცნიერი ალექსანდრე ფრონელი ამბობდა, მესხეთი საქართველოსთვის იგივეა, რაც საბერძნეთი მსოფლიოსათვისო. ამიტომ ამ რეგიონში მუშაობა ერთი მხრივ საპატიოა და მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი. და ბოლოს რას უსურვებთ და ურჩევთ ჩვენს სტუდენტებს? სტუდენტებს და საერთოდ ახალგაზრდებს ურჩევ, რომ აირჩიონ სპეციალობა თავიანთი ნიჭისა და უნარის მიხედვით. არა სავალდებულო უმაღლესი, თუ გააქვს აკეთ მიდრეკილება ინტელექტუალური შრომისკენ, კი ბატონო, მოდი და უნივერსიტეტი, ჩვენი უნივერსიტეტი ყველასთვის ღია იქნება და კვალიფიციური ლექტორები შეასწავლიან მათ ისტორიას, მაგრამ თუ არა გაქვს ამის ნიჭი, ჯობია იმ სპეციალობას გაყვე, სადაც შენი საქმის ნამდვილი პროფესორი იქნები. ნებისმიერი სფერო საპატიოა. ეს უნდა იცოდეს ყველამ, ხოლო ვინ ჩემოვა აქ, კეთილი უნდა ინებოს და უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ პატრიოტიზმი არ არის მხოლოდ ლიტერატურული ყარცის გამოცვლა. პატრიოტიზმი არის ის მოვალეობის შესრულება, რომელიც შენ გეკისრება. შენ სამშობლოში უნდა იმუშაო და შენი ცოდნით წინ წაწიო შენი ქვეყანა და თუ უცოდინარი გაყვალ აქედან და მარტო დიპლომი გექნება, არანაირი ცოდნა, არანაირი ხეირი შენ ქვეყანას ამისგან არ ექნება. ამიტომ ეს იქნება ფორმალური პატრიოტიზმი. აი, ამას უსურვებდი. დიდი მადლობა ბატონო უჩა და წარმატებებს გისურვებთ. ქართული, სომხური, რუსული, ბერძნული, ებრაული და უკრაინული კულტურა, რელიგია, სამზარეულო და მათთვის დამახასიათებელი ნიშან-თვისება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა წარმოადგინეს. ღონისძიებაზე სახელწოდებით მრავალფეროვნება ჩვენი სიმდიდრეა, ახალგაზრდებმა სხვადასხვა ქვეყანა ერთმანეთს ინგლისურ ენაზე გააცნეს. დღეს სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ჩავატარეთ ღონისძიება, მრავალფეროვნება ჩვენი სიძლიერეა. ძალიან საინტერესო ღონისძიება გამოვიდა, იმიტომ რომ მონაწილეობას ეღებულობდნენ ყველა ეროვნების თითქმის წარმომადგენელი, რომლებიც ცხოვრობენ ახალციხეში და იმედია, რომ მომავალში გავაგრძელებთ ასეთ ღონისძიებების ჩატარებას. ეს ღონისძიება, რომელსაც ქვია მრავალფეროვნება ჩვენი სიძლიერე, მომზადდა პროექტ ტემპუსის ფარგლებში, დუითის ფარგლებში და ერთი თვის განმავლობაში ვემზადებოდით იმასაც, რომ გავაკეთებინე ეს ღონისძიება, მოვამზადეთ თითოეული ქვეყნის კულტურა, ტრადიციები, ცეკვა და ასე შემდეგ. ყველამ წარმოადგენთ 6 ქვეყნის ტრადიცია და დაგვეწრიან ლექტორები და ძალიან საინტერესო გამოვიდა. ინგლისურენოვანი ღონისძიება საერთაშორისო პროექტის ტემპუსის ფარგლებში გაიმართა. იგი მიზნად მრავალეთნიკური განათლების მიღებასა და მულტიკულტურულ გარემოში ახალგაზრდების აღზრდას ისახავს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროექტი 4 მიმართულებით ხორციელდება. პედაგოგიური მიდგომები, ბავშვთა უფლებები, ეთნოსი და ისრაელისა და საქართველოს კულტურა. ამ საკითხებზე უმაღლეს დაწესებულებაში სხვადასხვა აქტივობები ხორციელდება. გარდა ღონისძიებისა, უნივერსიტეტში ღია გაკვეთილიც განხორციელდა, სადაც პედაგოგიური მიდგომების პილოტირება მოხდა.
მუშავდება მთლიანი სილაბუსი საერთაშორისო დონეზე და შემდგომ ეს სილაბუსები დაინერგება სხვადასხვა ქვეყნების უნივერსიტეტებში, კერძოდ დაინერგება ახალციხის უნივერსიტეტში. დღეს მოხდა დილით პილოტირება ერთ-ერთი ასეთი პროექტის, ეს იყო პედაგოგიური მიდგომები, ჩატარდა ინგლისური ფილოლოგიის მესამე კურსის სტუდენტებთან, რომელთაც ბაილორი აქვთ პედაგოგიური განხრით, ამდენად ეს ის ბავშვები არიან, რომლებიც შემდგომში წავდნენ სკოლებში და მოახდენენ, თქვათ, აი ამ პროექტის რეალიზებას ადგილზე. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტმა ევროკავშირის საერთაშორისო პროექტი ტემპუსი 2012 წელს მოიპოვა. მულტიკულტურული კურიკულუმის მომზადებისა და კულტურული მრავალფეროვნების კუთხით მასში უმაღლესი დაწესებულების 6 თანამშრომელია ჩართული, მათგან 2 სტუდენტია. ტემპუსის ერთ-ერთ პროექტს სახელწოდებით დუით სახელმწიფოში ისრაელის უნივერსიტეტი ახორციელებს. გარდა ამისა, სამცხე-ჯავახეთის უმაღლეს დაწესებულებაში ტემპუსის კიდევ 3 პროექტი მიმდინარეობს. თვითონ ამ პროექტში 2 სტუდენტი ყავს ჩართული ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის, ისინიც ამზადებდნენ სხვადასხვა აქტივობებს და ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონი არის მულტიკულტურული რეგიონი და თუ აი ამ კუთხით ვიმუშავებთ, მით უმეტეს, როცა პრეტენზია ჭდება ქვეყნის მიერ ევროკავშირში შესვლაზე, იქ აუცილებლად გვჭირდება ეს რაღაც კულტურული ინტეგრაცია და მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური თვალსაზრისითაც თვითონ ჩვენი უნივერსიტეტის ახალგაზრდული მიდგომის თვალსაზრისითაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და ეს არის ძალიან წარმატებული. პროექტ დუითის ფარგლებში 26 მაისს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მეოთხე საერთაშორისო კონსორციუმი გაიმართება. ახალციხეს 35-მდე პროექტის მონაწილე, მათ შორის ისრაელის, ჰოლანდიის, ავსტრიისა და გერმანიის წარმომადგენლები ესტუმრებიან. პროექტი 2015 წელს დასრულდება, მის ფარგლებში კი ბოლოს საერთაშორისო კონფერენცია ისრაელში ჩატარდება, სადაც მონაწილეობას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და თანამშრომლები მიიღებენ.